Sinasa Khazrot, Sruli humanitarily catastropa, occupable Ahalgoris Rayoshi. Mosakhloba Apanilia, Zevlat, Tweet, Midis, Genocidis, Arnahuli, Tempeli, Khat Sarah Sashuleba, Nihos Samditsu Dahmareba, Dato Oses Territoria, Aivos Pensia, Compensatia, Social Dahmareba, Nihos Ganatleba, Deswala Periba, Ethnicuri Nishnit, Kartveli Mosakhloobis Tsinaagdeg da qvela piramaze piradat pasuks ageps Rusetis Federatsiis prezidenti Vladimir Putini. Mimartav Gairos ushishroobis sabchos mudmiv da aramudmiv tsevrebs sasrapot Rigale shesvdomaze ganikhilet shekmili katastrofum tragikuli vitareba daatseset sanktsiebi Rusetis sakhmtsipoze. Მიმართავ ევროპის კავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას დააწესეთ სასწრაფო სანქციები სეპარატის თვითმარქვია ბიბილოვის ადმინისტრაციასა და პირადად მის მიმართ აგრეთვე რეგიონში განლაგებული რუსეთის სამხედრო ბაზების ხელმძღვანელებისა გენერალიტეტის და ოფიცრების მიმართ რათა ისინი ვერ გაცდნენ ჯავის რაიონსა და იმ გვირაბს საიდანაც შემოძვრენ აღნიშნული სანქციების გამო. სხვა შემთხვევაში ვიმეორებ, მოსახლეობას ემუქრება ფიზიკური მოსპობა, გენოციდი, ეს იქნება უკვე მთელი მსოფლიო საზოგადოების სინდიზე, რომელიც ამას უყურებს შვიდად, გასაგებია რომ საქართველოს ხელისუფლება მოღალატია და კრემლის ფილიალია, მაგრამ ეს არავის არ აძლევს უფლებას უყუროს უთქმინველად იმ უბედურებას, რაც ჩვენ თავს ხდება. ეს ყველაფერი დაიწყო სექტემბრიდან მოგესენებათ, როდესაც სეპარატისტულმა რეჟიმმა და უპროსურად რუსმა ოკუპანტებმა ჩაკეტეს ოძისთან დამაკავშირებელი მაგისტრალი ახალგორისა დანარჩენ საქართველოსთან, შედეგად დაიღუპა ხალხი, ვინაიდან ვერ მიიღეს სამედიცინო დახმარება. შედეგად რაიონში არის უკვე სურსათის დეფიციტი, კვების პრობლემა, ვისაც შეეძლო გამოქცევა რაღაცნაირი გზებით გამოიქცა იქიდან და დატოვებულ სახლებში უკვე ასახლებენ სეპარატისტთა ახლობლებსა და ჩრდილო კავკასიიდან გადმოსახლებულ ელემენტებს და მიდის ქსნის ხეობის, ჩვენი ისტორიის, ჩვენი სიამაყის გაწმენდა ყოველგვარი ქართულისაგან და მიზეზად დასახელებულია წნელიში პოსტი, რომელიც გაიცნა და რომელიც საქართველოს კონტროლება ტერიტორიაზე მოგოვოთვის და მთლიანად ცხინვალიც და ჯავაც და ზნაურ-ოქონიც და ახალგორიც, ეს ყველაფერი არის საქართველოს გული და ყველა პარაზიტი, რომელიც შემომძვრალია და გადმომძვრალია კავკასიონის მთავარი ქედიდან თუ გვირაბის გამოვლით, ადრე თუ გვიან დაუყოვნებლივ დაბრუნდება იქ, საიდანაც მოეთხნენ. მაგრამ სანამ იქ დაბრუნდებიან, უნდა შევინარჩუნოთ ჩვენ ხალხი, ქართველობა, რომელთა გარეშეთაც იქ საქართველო არ იქნება და ამ ფონზე ხელისუფლება დაკავებულია მილანიდან სიმახინჯების გადმოტანით და იმის ნაძვისხლეტ გასაღებით, მილიონების გაშვებით იტალიაში დამზადებული ქვის კამების ჭავჭავაძის პროსპექტზე განლაგებაში, ახალი ჯიპების პარტიის ყიდვით, ავსტრალიიდან ძროხის ხელნაკეთი ტყავით დამზადებული სავარძლების შემოტანით და ამასობაში მოხოცება შემშები თვითონ წეროვანში ჩამოყალიბი ახალგორიდან წამოსული დევნილები, ბავშვები და დგას სიცივე, უკუნი და სიღატაკე წეროვნიდან ქსნის ბოლომდე, ხელის ტბამდე, ისევ როგორც მთელ საქართველოში. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მთელ მსოფლიო საზოგადოებას, ვინაიდან ეხლა ხელისუფლებები ძალიან ბევრ ქვეყანაში ძალიან ხშირად არიან მტრები დაქვს ხალხის. ეხლა პოლ პოტმა აიღო და ნახევარი კამბოჯა გაანადგურა, გახოცვამ და ეს გაამართლა მარქსიზმ-ლენინიზმის უკვდავი პრინციპებით. ეხლა ამასაც გადაწყვეტილი აქვს ქართველებისაგან საქართველოს გაწმენდა ბიძინა ივანიშვილს, დავალებული აქვს ეს ვერ შეძლო თავის დროზე ნიკიტა ხრუშოვმა, მოგესენებათ მას უნდოდა 60-იან წლებში ჩვენ დასახლება შუა აზიაში და ნიკიტა ხრუშოვის ორეული, მისი ლანდი, მისი სული, ცნობილი ინკარნაციის თეორიების მიხედვით დღეს მოგვივლინა ბიძინა ივანიშვილი და დაიწყო ქართველებისა და საქართველოს გაწმენდა და დახედეთ სოფელს და დაიწყო სამართალში. თქვენ ფიქრობთ, რომ საკმარისი ბეკეტი არ გამოიყენა ქართველებისთვის? რა თქმა უნდა, ეს უსახო ზანტალიანი ეხლა უნდა იჩნდეს გაეროს შენობის
შესასრულთან მაინც ის რივერზე ნიომში. მოწყობილი კონდეს პიკეტი, დაგმული კონდეს კარავი და ვინ შევა დელეგაციები უცხო სახელმწიფო და ხელმძღვანელების თუ წარმომადგენლების ყველამ უნდა იცოდეს რა ხდება კატასტროფა. დღეს უნდა გასული იყოს პრემიერ-მინისტრი ბრიუსელში, სტრასბურგში, ლონდონში, პარიზში და უნდა იდგეს დერვიშივით ხელ გაწვდილო გვიშველეთ, ხალხს გვიხოცავთ. ესენ კაბინეტებსა და აგარაკებს და საბაკო ანგარიშებს ვერ ცილდებიან. რა თქმა უნდა, ხელისუფლების მოქმედების შედეგად მივიდა საქმე აქამდე, რომ აბა ერთხელ მოიწვიათ გაეროს უშიშროების საბჭოს სხვაგან იოპში, თუნდაც ფორმალურად არ მიიღოთ არაბთან გადაწყვეტილება და ეკითხათ რუსეთის წარმომადგენლისათვის ენარგოა ფარზე გადებული, რომ გასაგებია რაც გააკეთეთ და უკანონოა, მაგრამ ადრე თუ გვენ ყველაფერი დამთავრდება, თუმცა რატო ხოცავთ ხალხს ოკუპირებულ ზონაში? ოკუპანტს ხო ჟენევის კონვენციები თავისი მოვალეობა და ვალდებულება. მას არ აქვს უფლება ხალხს ასაკუთრებს, არ გაუშვეს ექიმთან, არ მიიღებს პენსია, აუგზავნოს კომპენსაციის მიცემა. ჟენევის კონვენციებშია საოკუპაციო რეჟიმის შესახებ დაწერილი, რომელიც წერილია რუსეთი. საქართველოს უსაფრთხოების საბჭო. ეს არის საქართველოს საფრთხის საბჭო, რეალურად აქედან დავიწყოთ, რომელსაც ხელმძღვანელობს პოლარტსტეპი უშუალოდ, აი ახალგაზრდობის თვალების დამთხრელი თვალხარია გახარია. მაგის შექმნას ახლა რა მნიშვნელობა აქვს? აქ საუბარია საერთაშორისო ბეკეტების ამოქმედებაზე. აქ საუბარია რუსეთის სახელმწიფოსათვის, საქართველოს ოკუპაციისათვის სანქციების დაწესებაზე. დღემდე სანქციები არ არის დაწესებული რუსეთზე ჩვენ ოკუპაციისათვის და ყირიმის და დონეცკის ოკუპაციისათვის სანქციებია. ამიტომ ყველა უნდა რუსეთს, როცა გაათავისუფლებთ ყირიმს, დონეცკსა და ლუგანსკს, მერე მოგისმენთ სანქციებს, მაგრამ საქართველოს რო გაათავისუფლებთ, ეს არ არის პირობა დაწერილი ასე. და იმიტომ აკეთებდნენ ამას. იმიტომ აკეთებდნენ. და უკრაინის გამო კიდევ იმიტომ დაუწესეს სანქციები, რომ იბრძოლა პარაშენკოს თავრობამაც, იბრძოლა ზელენსკიმაც, იბრძოლა უკრაინის ელიტა. ელიტამ იბრძოლა, ამ შემთხვევაში საჭირო ელიტა უნდა იბრძოლოს, თორემ რეგიტი ადამიანები რას გააკეთებენ? გაეროში და უშუალოდ საფრთხეს. ნახოთ, რამდენი მოსახლეობა სავარაუდოდ ჩემი ინფორმაციით 2500 იქ დარჩა. 2500 ხელოვნებაშია მოსაბრუნი და პავლიანამდე ეს წელი ქსნის ხეობა საძებული და იქით. მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს ერთი ადამიანის რო იყოს. თქვენი სოფლო გაზარდება, ხო ერთი ადამიანის რო იყოს, ნუ ტერორისტებმა მძევლად სამეთ ვიფრინავშიან გემზიან რომელიმე შენობაში თქვენი სოფლო გაზარდება. ათასობით ადამიანია ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეთნიკური ნიშნით აყვანილი მძევლად. ეთნიკური ნიშანია, თან კარტელობის ნიშნით არის დაკეტილი ზონა გადაქცეული, რეზერვაციაში ახლა მეტი დემოკრატია, ინდიელები გადაადგილებენ, გადმოადგილებენ, გადიან, გამოდიან, არნახული ოკუპაციურ გენოციდური პრეცედენტი შექმნა რუსეთის ფედერაციამ და რა თქმა უნდა ეს ბიბილოვი მათი ის არის ხელსბიჭი, თუმცა ვიმეორებ, რომ არ ყოფილიყო სანქციები დაწესებული რუს გენერალებზე, რომლებიც ხელმძღვანელობენ ბაზებს. არა, ხან რომ გაივლით კასას და განათებული კუთხეს განათებული ბაზები რუსეთის ლეგონება ის არის, რა ქვია, დისნეილენდი, ხო? აი მაგ გენერალებზე რო ყოფილიყო აქამდე სანქცია დაწესებული, საფინანსო და სავიზო სანქციები და აღარ შეძლებოდა მათ თავის გაქცეულ სოციალთან ერთად გადაადგილება სეიშელებზე, კანარის კუნძულებზე, ვირჯინიაში, კარიბის კუნძულებზე, ხო? თვითონ რუსეთის სამხედრო ელიტაში გახდებოდა არაპოპულარული ჩვენი ოკუპაცია, ჩვენი გენოციდი და მის გაგრძელება. სამხედრო ელიტაში დაიწყებოდა უკმაყოფილება და ეს ჩვენ უნდა მოვითხოვოთ. ამას ჩვენ არ ვითხოვთ, ჩვენი ხელისუფლება არ ითხოვს და ამის შემდეგ როცა ვამბობთ, რომ კრემლის სატელიტი და დანაშაულია, კიდე უკურთ იმას არის. რომ როგორ გადადებოდი? რა როგორ გადადებოდი? შენ როგორ გეკადებოდი? იმიტომ რომ იმ გენერალ ბარისოვის თანაშემწე ხარ და ქვია საქართველოს მართველია პრეზიდენტია, პრემიერ-მინისტრია ან მინისტრი და ეთისულა. ეხლა ქალბატონ პრეზიდენტს როგორმე ჩაეხეთქოს მოსკოვში და დადგეს ტრიბუნალზე 19-ის პუტინთან ერთად, იმ პუტინთან ერთად, რომელიც სულს ქართულ მოსახლეობას აეხლა. ერთისული აქვს, რომ ჩაუკოტრიანდეს ეკრანენაა. ეხლა ერთობა ტრამპი ჩავა თუ არა, იმაში რა ქვია, მოსკოვში და მის მიხედვით თვითონ სულ ტრამპი ჩავიდა და მე რა მე რა დავაშავე იქ? ეს ტრამპის თუნდაც 2%-ის მსგავსი სახელმწიფო ფონდზე ჩასული ფონდი. ხო, სამართლო მეტესუბიგული ჩიპებიანი პირადობის მოწმობის წინააღმდეგ სამჯელის არსები და გახურვის გადაწყვეტილება მიიღო. გავს ფანჩემი ამასპარდებზე ნორმა და არის თუ არა ეს იმის ცდელობა, რომ მარტივად გაყალბდეს არჩევნები?
არჩევნების გაღებისათვის იმდენი გზა აქვს ხელისუფლებას დამუშავებული, რომ ამა შეიძლება არცერთი გავლენას ვერ მოახდინოს დაგეგმილი გაღებების შედეგებში. მაგრამ აღნიშნული იქნება გამოწვეულია იმით, რომ ასე ამოვნონ პეტრად ეროვნულად განწყობილ ელექტორატს, რომლებიც ილაშქრებდნენ აი ამ ჩიპების წინააღმდეგ და სწრაფად რომ ეშმაკია ჩაბუდებული ხეცი და რაღაც 3-6-იანი და გადართონ საზოგადოების ყურადღება აი მომწიფებული დაუყოვნებლივ გადასაწყვეტი პრობლემებიდან ჩიპების მიმართულებით. მე ვაცხადებ, რომ ყველაზე საშიში ხეცი 3-6-იანი ჩიპი და უბედურება ჩაბუდებულია ივანიშვილში და საქართველოს ხელისუფლებაში. როცა მათ გავდევნით, მათთან ერთად განიდევნებენ ეშმაკები და ხალხის ზომბირებას დაანებონ თავი. რა შეეხება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს, ეს გახლავთ მსოფლიოს საკონსტიტუციო კონტროლის სირცხვილი, სწორედ ეს უცხება იყო და ეს კოლეგია, რომელმაც დაუშვა ნარკოტიკების ფართოდ გამოყენება სკოლებში, ბაღებში, პირავებისათვის, ძღოლებისთვის, პოლიციელებისათვის, მოსამართლებისთვის და პროკურორებისათვის და სიკვდილის საფრთხის წინაშე დააყენა ჩვენი ბავშვები, ჩვენი მგზავრები, ჩვენი ხალხი და ნებისმიერი მოქალაქე გახსოვთ მას შემდეგ, რაც მოახდინა გაუქმება ამ გზავნილი ნორმების დარჩა ღია სამართლებრივი სივრცე სრულია და რამდენიმე თვე ცხოვრობდით ღმერთის სინეთზე. აი ამ კოლეგიის შემადგენლობამ გააკეთა იგივე მეორე. ანუ ეს გახლავთ ივანიშვილის შეკუთების შემსრულებელი, როგორც ამბობდი, სამთავრო კანტორა გადამალული ბათუმში საგულდაგულოდ და როდესაც ჩვენ შევიტანეთ იქ საჩელები იმის თაობაზე, რომ დენის გაძვირება, გაზის გაძვირება, საყოველთაო რეცეპტიზაცია გახსოვთ ხალხი უცამბეს რეკემულობდა და ვერტემულობდა რეცეპტის გარეშე და ათმარი რომ უძლებდა წამალი ექიმთან მისვლა ტრანსპორტ რო გამოაწერინო, ხო? ყველაფერზე რომ რეცეპტი შემოიძეს ის სხვა სოციალური საკითხები, ყველაფერზე უარით, ყველაფრის გახილვაზე. და როცა ვითხოვდით, რომ შეიძლება დახილვამდე თქვა გაძვირების პროცესი კომუნალურზე, შულზე, დენზე, გაზზე, წყალზე, ყველაფერზე უარით. და მაინცამე ჩიპებზე შეჭრა დახილვამდე მოხდები ნორმატიული აქტები. ხო, ყველაფერი ასე. ერთ-ერთი კომპონენტია. აჩვენების გასაღებებას, მაგრამ მთავარი მიზანია გადართო საზოგადოების ყურადღება მომწიფებული სერიოზული პრობლემებიდან აი ამ თვითონ ეშმაკისგან დევნობზე, ან დროს ეშმაკის და ეშმაკს მათში. ახლა თუ ჩავთვით, რომ იმედი ტელევიზია ძალიან შევსწრებით, იმედი არის ინკვიზიციის იარაღი ბოლშევიკების დროს სამეულები რო იყო და დანაჩენები გამოქონდა ხალხისთვის, ისეთი სულები დანაჩენი გამოვს ამ ტელევიზიას ჩვენი ხალხისა და ჩვენი სახელმწიფოსთვის. რა შეეხება ინკასოს დადებას კავკასიაზე და ტელევიზიაზე, ეს გამოწვეულია თავისუფალი სიტყვის ჩახშობის იმედით და იმისათვის, რომ დაბრუნო საზოგადოება, ხოლო რუსთავი ორი უნდა რომ დააყოლოს დესერტად. რუსთავი ორი შერავლა უჯდება თვეში 2 მილიონ ნახევარი და უნდა რომ დახურონ ამ მოტივით ტელევიზიის მუშაობა 2 მილიონ ნახევარი დაეთონ ჯიბეში. ბატონო, ორი წამით რო